Ცნობილი თაღლითური კონცენტრების საქმეზე ინტერპოლის წითელი ცირკულარი ძებნილ უცხო ქვეყნის მოქალაქეს საექსტრადიციო პატიმრობა შეეფარდა. სასამართლომ დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა. ალბანეთის მოქალაქეს სამთვიანი საექსტრადიციო პატიმრობა მიესაჯა. აღნიშნული პირი ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის მიერ ჩადენილი მრავალეპიზოდიანი თაღლითობის და ფულის გათეთრების ფაქტებზე წარმოებული გამოძიების ფარგლებში იძებნებოდა. გამოძიების ცნობით ის აღნიშნულ დაჯგუფებაში მაღალ პოზიციას იკავებდა და 50-ზე მეტი პირისგან შემდგარ ჯგუფს ხელმძღვანელობდა. Დანაშაულებრივი საქმიანობის შედეგად გერმანიის მხოლოდ ბავარიის მიწის ტერიტორიაზე მცხოვრებ იდენტიფიცირებულ დაზარალებულთა რაოდენობა 1000-ს აჭარბებს, ხოლო მიყენებული ზიანის ოდენობა 42 მილიონ ევროზე მეტია. საქართველოს პროკურატურა დაკავებული პირის გერმანიის ფედერალურ რესპუბლიკაში ექსტრადიციის მიზნით შესაბამის სამართლებრივ პროცედურებს ატარებს. Ძებნილი უცხო ქვეყნის მოქალაქე ორგანიზებულ დანაშაულებრივ ჯგუფში მაღალ პოზიციას იკავებდა და 50-ზე მეტი პირისგან შემდგარ ჯგუფს ხელმძღვანელობდა. Ის კლიენტთა მხარდაჭერის მენეჯერის პოზიციიდან ჩართული იყო ტრანსნაციონალური დანაშაულის ჩასადენად შექმნილი ელექტრონული პროდუქტებისა და სერვისების მთელი პორტფელის განაწილებასა და შემდგომ მხარდაჭერაში, რომელთა გამართულ მუშაობაზეც დამოკიდებული იყო სხვადასხვა ქვეყნებიდან მოქმედი თაღლითური კოლცენტრების საქმიანობა. Დანაშაულებრივი საქმიანობის შედეგად გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის მხოლოდ ბავარიის მიწის ტერიტორიაზე მცხოვრებ იდენტიფიცირებულ დაზარალებულთა რაოდენობა 1000 პირს აჭარბებს, ხოლო მიყენებული ზიანის ოდენობა 42 მილიონ ევროზე მეტია.